ნინა ღიფშიძე 14 წლის თბილისიდან. დავდივარ სკოლაში, ვარ 19 კლასში და ძალიან მიყვარს სიმღერა. ძალიან მუსიკალური ოჯახი მყავს. დედაჩემიც მუსიკოსია, მე ვიოლინეა. ძალიან კაი ურთიერთობა გვაქვს მე და დედაჩემს. საერთოდ არ არის მკაცრი, არც არასოდეს არ იყო მკაცრი. და შესაბამისად ძალიან მეგობრობთ და ძალიან ყოველთვის უყვები თითქოს. თითქმის რა ყოველთვის უყვები. დისთვის მოხვედი X ფაქტორს. მინდა რომ ჩემი თავი გამოცადოთ და რაღაცას მივაღწიე. გაქვს X ფაქტორი? ნახოთ, ჩვენ ძალიან გვაინტერესებს, აქვს თუ არა ამ ლამაზთვალება გოგოს X ფაქტორი. მაშინ წარმოდებას გისურვებ. აბა შენ იცი, საყვარელი. გამარჯობა. გაგვეცანით ვინ ხართ? ნინა ყიფშიძე. რამდენი წლის? 14. საიდან ხართ? თბილისიდან. ვისთან ერთად ხართ? დედასთან. პატარა ბლიც ინტერვიუს გამოვიდა. მოკლე პასუხები. შეგიძლიათ უფრო ვრცლად მოგვიყოთ თქვენ შესახებ? მოვედი დედასთან ერთად. არ უნდა ბავშვ მე ველაპარაკი, სიმღერა უნდა ამღერეს. კარგი. ნინა, რას გვიმღერებთ? ადელის Hello's. ადელი? Hello. მეზღება ადელი. გადაცვეთილი. კარგი. Hello. It's me. I was wondering if after all these years you'd like to me to go over ara everything ad adelia kho mgoni kho before the world fell at our feet I jure is to be friends between us to me and my wow how are you how are you hello from the hello